Bedina Ivanishvili's advocate of საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილება Ivanishvili's დაჯარიმების შესახებ სააპელაციო სასამართლოში გაასაჭიროს. Იმ შემთხვევაში თუ სააპელაციო სასამართლო საქართველოს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, ისინი საერთაშორისო სასამართლოს მიმართავენ. Ქართული ოცნების ლიდერი Bedina Ivanishvili მთლიანობაში 158.640.111 ლარი დაჯარიმდა. Კონტროლის პალატის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმების მიხედვით Ivanishvili-მა ქართული ოცნების საარჩევნო ინტერესებიდან გამომდინარე კომპანია Global Consulting-ის გამოყენებით მოსახლებას უსასყიდლოდ გადასცა 100.000 სატელიტური ანტენა. Მეორე ოქმის მიხედვით კი მან შეპესე ბურჯისა და შეპესე ელიტა ბურჯის სახელზე 239 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება დაარეგისტრირა, რომელთა გამოყენებითაც უსასყიდლოდ უწევდა მომსახურებას პოლიტიკურ გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს. Შევიტანეთ საჩივარი სააპელაციო სასამართლოში, საქალაქო სასამართლოს მეშვეობით, სადაც ჩამოვაყალიბეთ ის არგუმენტაცია, რომლის მიხედვითაც სააპელაციო სასამართლო ვალდებულია გააუქმოს საქალაქო სასამართლოს უკანონო დადგენილება ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. Მე მიმაჩნია, რომ და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თანამოაზრე ყავს, რომ ეს არის სულიად სწორი, სამართლიანი, ობიექტური და სულიად ადეკვატური გადაწყვეტილება, რაც მოიმოქმედებს ხელისუფლება ამის შემდგომ დაველოდოთ.